იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით კი მიწის მართველობის გაუმჯობესების შესახებ აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებმა და ექსპერტებმა იმსჯელეს გადაწყდა, რომ შეიქმნება უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭო, რომლის მიზანიც მიწის პოლიტიკის მოკლე და გრძელვადიანი სტრატეგიების შემუშავება იქნება. იუსტიციის მინისტრის განცხადებით, საბჭოს შექმნის აუცილებლობა პარლამენტის მიერ უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის მიყიდვაზე მორატორიუმის გამოცხადებამ განაპირობა. Я могу благодарить вам, самим министром, свинц, агрегат.